აწარმოეს საქართველოსი განაგრძობს გრანტების გაცემას მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში მთელი საქართველოს მასშტაბით. Საგრანტო პროგრამაში მონაწილეობა შეუძლია საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს, რომელსაც სურს საკუთარი ბიზნეს იდეის წარმატებულ საქმიანობად გარდაქმნა ან არსებული ბიზნესის გაფართოება. Grantis მოსაპოვებლად ესტუმრის სააგენტოს აწარმოეს საქართველოსი ვებგვერდს www.grantcenterprice.gr. შეავსი აპლიკაციის ფორმა. Წარმატებით გაიარე კონკურსი და მიიღე თანადაფინანსება 30.000 ლარამდე. Პროგრამის ფარგლებში შესაძლებელია 300-მდე ბიზნეს საქმიანობის დაწყება და გაფართოვება. Აპლიკაციის გამოგზავნა შესაძლებელია მიმდინარე წლის 3 აპრილიდან 27 აპრილის 15 საათის ჩათვლით. Შემოიტანე ბიზნეს იდეა, მიიღე დაფინანსება, დაიწყე და განავითარე ბიზნესი. Programis șasaheb, damotabiti informații istuis etuiet webwords, sami w certili, enterprise certili, go certili g. Da dagui ca ușirdit schelhaze, tutmeti, odstahutit.